გვჭირდება კოლაგენი ყველას? რასაკედან დავიწყოთ მისი სმა? რამდენი ხანი უნდა დავლიოთ? როგორი უნდა იყოს ეს უკანასკნელი, რომ მართლა სასურველი შედეგი დაიდოს? ამ და კიდევ მრავალ საინტერესო თემებს მიეძღვნა ჩემი დღევანდელი პირდაპირი ეთერი. ჩემ პირად Facebook გვერდზე შორენ ედიშერაშვილი შეგიძლიათ მოიძიოთ ფასდაუდებელი ინფორმაციები გელით. იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს უთქვია, არ ვიცი რა კოლაგენი დავლიე და შედეგი არ მომცა. მერე მე კითხვა მაქვს და თქვენ მართლა ხარისხიანი დალიეთ? გაითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ გაწმენდილ ორგანიზმში მისი შეთვისება უკეთესად ხდება, თუნდაც ის ფაქტი, რომ კოლაგენი ჰიალურონთან ერთად უკეთეს შედეგს იძლევა, იმდენი ხანი სვავდით, რამდენიც გჭირდებოდათ. ის რომ კანს კოლაგენის და ჰიალურონის გარდა ძალიან ჭირდება წყალი, C ვიტამინი, D ვიტამინი, ომეგა-3, სელენი, თუთია, გოგირდი, ცილოვანი კვება. ამ ყველაფერს აკეთებ და შედეგია ფანტასტიკური.